რას გეგმავს ოპოზიცია 26 მაისს. Ცალკეული ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მოწოდებებს, რაც პროცესების რადიკალიზაციას და სახელმწიფო შენობების პიკეტირებას უკავშირდება, კრიტიკოსები ოპოზიციის რიგებშიც გამოუჩნდნენ. ხელისუფლების ცვლილებისთვის რადიკალური ქმედებებისა და მსხვერპლის ხსენებას უკმაყოფილება ბარიერ გადალახულ პარტიებში მოჰყვა. განცხადების ავტორ გედევან ფოფხაძეს კი განმარტებების გაკეთება მოუხდა. თუმცა ოპოზიციურ პარტიების ლიდერთა ნაწილი დღესაც აცხადებს, რომ რუსთაველის გამზირზე ხელისუფლების წარმომადგენლების მისვლის უფლებას არ მისცემენ. რა იგულისხმება 26 მაისის ჩაბარებაში. საულმე ზურაბიშვილის ცნობილი განცხადების შემდეგ წინააღმდეგობის პლატფორმის წევრების მხრიდან დამატებითი განმარტებები არ გაკეთებულა, რაც ოპოზიციის გეგმებთან დაკავშირებით კითხვის ნიშნებს აჩენს. 9 აპრილის გათვალისწინებით პროვოკაციებს არ გამორიცხავს ხელისუფლება და ოპონენტებს აფრთხილებს, რომ არეულობის ნებისმიერ მცდელობას შესაბამისი რეაგირება მოჰყვება. ამართლებს თუ არა მიზანის საშუალებას იმისთვის, რომ სახელისუფლებო პარტია ძალადობრივი გზით შეიცვალოს. საკითხი ოპოზიციის დღის წესრიგში ამჯერად 26 მაისის მოახლოებამ გააქტიურა. მასზე პასუხებმა კი პოლიტიკური დიქოტომია კიდევ უფრო თვალსაჩინო გახადა. ბოლო საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ბარიერ გადალახული 4 პარტიიდან 2 ნაციონალური მოძრაობა და მისი განშტოებისგან დაფუძნებული გვარამია მელია გირჩი დროა ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს ხისტი ნაბიჯების გადადგმის მომხრეა. მათი საერთო სურვილია ხელი შეუშალონ საზეიმოდ მორთულ ქალაქის მთავარ გამზირზე ხელისუფლების წარმომადგენელთა მისვლას. 26 მაისი არის ამ ქვეყნის თავისუფლების დღე, მერაბ კოსტავას დაბადების დღე და მნიშვნელოვანია, რომ რუსთაველის გამზირი ეკუთვნოდეს იმ ხალხს ამ დღეს, რომლებსაც გააზრებული გვაქვს 26 მაისის მნიშვნელობა და არ დაუშვათ იქ ქართული ოცნების მაღალჩინოსნების მოსვლა, რომლებიც წესით დარიგით 25 თებერვალს უნდა ზეიმობდნენ. თუმცა ამ პოზიციაზე მყოფთა შორისაც რადიკალური ნაბიჯები განსხვავებულია. მაგალითად, უმეტესობისთვის მიუღებელი აღმოჩნდა გვარამიას თანაგუნდელის გედევან ფოფხაძის სულისკვეთება, რომ ქართული ოცნების შეცვლის სანაცვლოდ საზოგადოებამ ისეთი მძიმე ფასიც კი უნდა გადაიხადოს, როგორიცაა მსხვერპლი. გუშინ ნათქვამი ეს სიტყვები მან დღეს მედიასთან ასე განმარტა. ციხეში წასული თუნდაც სიცოცხლეზე ვარ თქმით, ოღონდ საუბარი არის ჩემს სვერზე, რომელიც მე უნდა გავიღო ამ ბრძოლაში. კონტექსტ ნუცულით ჩვენი პარტიული პოზიცია გედი ფოფხაძეს პირადი აზრი იყო ეს ინდივიდუალური პერსონები თუ ასე ფიქრობენ ეს მათი გადასაწყვეტია მათ თუ აქვთ ამის საშუალება მათ შეუძლია გააკეთონ. ოპოზიციის ნაწილისგან პიკეტირების და ბლოკირების მოწოდებების პარალელურად ხაზარაძე ჯაფარიძის და გახარიას გუნდები რუსთაველის გამზირზე გასეირნებას მშვიდობიანი ფორმით აანონსებენ. თუმცა მეორე მხრივ ტოვებენ უპასუხოდ შეკითხვას, რის გაკეთებას აპირებენ დამოუკიდებლობის დღის მთავარ საზეიმო წერტილში. ექს-პრეზიდენტ საულმე ზურაბიშვილთან ერთად, რომელიც უკვე ერთი თვე აანონსებს, რომ 26 მაისი უნდა ჩაიბაროს. 26 მაისის, როგორც კალენდარული დღის ან დამოუკიდებლობის დღის ჩაბარება რას ნიშნავს გაურკვეველია. ასეთი ტერმინი ქართულ სამხედრო ლექსიკონში არ არსებობს და თავის მხრივ უცნობია, ვისგან და რის ჩაბარებას აპირებს ექს-პრეზიდენტი. სამხედრო აღლუმს კი ქართული ოცნების მთავრობასთან ერთად ტრადიციისამებრ მოქმედი პრეზიდენტი, ამ შემთხვევაში მიხეილ ყაველაშვილი ჩაიბარებს. გედევან ფოფხაძესთან ერთად არ გეგმავ არაფერს. და ისე რა გეგმა გაქვთ მაშინ 26-ში? არა, 26-ში უნდა აღვნიშნოთ, რუსთაველზე ვიქნებით, სხვაგანაც სადაც ეკუთვნის ქართულ მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეს აღნიშნოს დამოუკიდებლობის დღე. ჩვენ ხედავთ, რომ ნაციონალური მოძრაობა უკვე 13 წელია სხვადასხვა თეორიებით და რადიკალიზაციის პროცესით ცდილობს პროცესების ცვლილებას ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ასრულებენ უბრალოდ დაქირავებული საფრთხობელების როლს ქართულ პოლიტიკაში. ხედავთ, რომ ამით მხოლოდ და მხოლოდ ოცნების წისქვილზე ასხავენ წყალს. და რა თქმა უნდა, ამ რადიკალურ პროცესში ჩვენი პოლიტიკური ძალა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს წითელი ხაზია და ჩვენ არ ვიქნებით წარმოდგენილები. და ვიდრე ოპოზიცია პარალელურ მთავრობებზე საუბრობს, მათ ლიდერებშიც გაურკვევლობაა. არა მხოლოდ 26 მაისისთვის მოქმედების ტაქტიკაზე, არამედ ზოგადად ოპოზიციის სამოქმედო პლატფორმებზეც. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც პაატა ბურჭულაძემ ღია უკმაყოფილება გამოუცხადა ბოლო 7 თვის განმავლობაში ოპოზიციის ლიდერად ქცეულ სალომე ზურაბიშვილს და ფაქტობრივად ალტერნატიული ოპოზიციური ცენტრის შექმნას ცადა. სოფლიო ბანკს ახლა აქცენტი ტელეფონით არჩევნების ჩატარებაზე აქვს გადატანილი, რომელიც
4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებამდე უნდა ჩაატაროს. ოპოზიციის როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან გეგმებს მართველი გუნდი განუხორციელებელს უწოდებს. ქართულ ოცნებაში ოპონენტებს ურჩევენ წითელი ხაზების გადაკვეთისგან თავი შეიკავონ. მიზანი აქვს ამ ადამიანებს 26 მაისს, რომ ეს ეროვნული ზეიმი ჩაშალონ და მათ შორის ადამიანები როგორც ჩანს წამსვლელები არიან მსხვერპლსაც და იყვნენ ძალიან ფრთხილად, როდესაც ამ სიტყვას ახსენებენ და გულში მაინც გაივლებენ, რომ ადამიანები შესაძლებელია დაზიანდნენ ან გარდაიცვალონ. თავიანთი მავნე მერკანტილური მიზნის მისაღწევად არც ერთი ადამიანის თავიდან ჩამოვარდნით მას არ ღირს. მოხდეს რაღაცა შეტაკება, გედი პოპხაზე რაღაცა მსხვერპლზეც საუბრობდა და ასე შემდეგ. ეს არის გეგმის ნაწილი, რომელზეც ჩვენ მანამდე საუბრობდით. ეს არის ქვეყნის უკრაინიზაციის გეგმა, მაიდანის გეგმა, რომელიც მადლობა ღმერთს და მადლობა შესაბამის უწყებებს და პირველ რიგში ქართულ ხალხს, რომ არ შესრულდა და ვერ შესრულდება ვერასდროს. თუ ვინმე დაარღვევს კანონს, რადიკალიზაციაზე პასუხი იქნება კანონის მიერი. ტრადიციულად ქვეყნის მთავარი ეროვნული დღესასწაული დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე წელსაც განსაკუთრებულად აღინიშნება. სამხედრო ფიცს ახალწვეულები დედაქალაქსა და რამდენიმე რეგიონში ერთობლივად დადებენ. გამოიფინება ამ დღის მთავარი ატრიბუტიკა სამხედრო ტექნიკა, რომლის განსაკუთრებული დამთვალიერებელი ყოველ 26 მაისს მომავალი თაობაა.